დავუბრუნდები ამ ფილოსოფიურ ნამცეცებს, სადაც დავუბრუნდები ამას იმისათვის, რომ კარგად გავიგოთ ეს განსხვავება იმანენტურისა და იგი ტრანსცენდენტურს ვერ ვიტყვით, გარეგანის შესახებ. Რა განსხვავება ამ ორ შორის კირკეგორისთვის და აი აქ არის მოთხრობილი ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ დაჰყავდა, თუ როგორ ჰქონდა ალექს, ესე იგი ახალგაზრდა იოანე კლემაქს დაუსრულებელი სურვილი და ესე იგი დაუძლებელი სურვილი, რომ გასულიყო გარეთ, სახლს გარეთ, მაგრამ მამამისი, იოანეს მამა, მას გარეთ არ უშვებდა. ესეც ამბავი თვითონ კირკეგორის ცხოვრებიდან, რადგან მას ბავშვობაში ეს იყო მისი რეალობა, უნდოდა გარეთ გასულიყო, მამამისი უბრალოდ არ უშვებდა. და სანაცვლოდ ეუბნებოდა მამა ესეთ რამეს, რომ მოდი ასეთ რაღაცას შემოგთავაზე. მოდი აიღე ახლა შენ ჩემი ხელი და ვიაროთ ოთახებში. და შენ მითხარი სად გინდა წასვლა, სად გინდა გახვიდე. Და მე მოგიყვები იმ ადგილის შესახებ. და მართლაც ჩასჭიდებდა ხელს და პატარა სიორენი დახავდა მამამის ოთახის ირგვლივ და ეტყოდა სიტყვაზე რაღაცა ტყე, რომელიც იქ მათ სახლთან იმყოფება. და მამამის იწყებდა ამ ტყის აღწერას. დეტალურად აღწერდა ფოთლებს, მზის ხივი როგორ ეცემა, ფოთლები როგორ ყრია დაბლა. და ესე იგი კლემაქსი და კირკეგორი როგორც აღწერენ, იმდენად მოსწონდა მას ეს პროცესი და იმდენად სასიამოვნო გახდა მისთვის, რომ მე არც უნდოდა საერთოდ გარეთ გასულიყო. გარეთ გასვლა მისთვის ზედმეტი გახდა უკვე, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებდა უკვე წარმოსახვა და წარმოსახვის ძალა. ამან ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან ხელი შეუწყო აი ამ ესე იგი ესთეტიურობას, რაც იგრძნობა მის ნაწერეებში და აი ამ წარმოსახვის საოცარ ძალას, რომელიც ჰქონდა კირკეგორს. და გაოცებულები იყვნენ დანიურ რეალობაში, როდესაც აი 11 წლის განმავლობაში წიგნზე წერდა უბრალოდ კირკეგორი. და აღწერდნენ იქ, რომ ხელში ჯადოსნური ჯოხი უჭირავსო და იმით წერსო სინამდვილეში. მაგრამ მეორეს მხრივ აქ ვფიქრობ ძალიან საინტერესო რაღაცა შეიძლება დავინახოთ. ერთის მხრივ აი ამ შინაგანი პროცესის შესახებ, სულიერი რეალობის შესახებ. ხოლო მეორეს მხრივ ისეთი ელემენტის შესახებ კირკეგორთან, როგორიც არის ენის ფილოსოფია და ენის რეალობა. კირკეგორის მიხედვით ყველაფერს, რასაც ჩვენ ვამბობთ და წარმოვთქვამთ და ჩვენი ენა არის მეტაფორული. რაზეც არ უნდა ილაპარაკოს ადამიანმა და რა ტექსტიც არ უნდა დაწეროს, ყოველთვის ადამიანი წერს მეტაფორას. და ეს უკავშირდება ამ ამბავს იმით, რომ ადამიანს არ შეუძლია გავიდეს საკუთარი თავის გარეთ. არა აქვს ამის უნარი, რომ როგორც პატარა სიორენს სურდა, გავიდეს გარეთ, იმიტომ რომ მას არ უშვებენ გარეთ უბრალოდ. ჩაკეტილი არის საკუთარ თავში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას არ აქვს უნარი, რომ რაღაცა გაიგოს, ესე იგი გარეშე რეალობის შესახებ. იმ რეალობის შესახებ, რასაც კანტი თავისთავად ნივთს უწოდებდა. და აი ამ რეალობის შესახებ ადამიანს ეუბნება მეტაფორა. მაგრამ კირკეგორის აზრით არსებობს ორი სახის ადამიანები. ერთი სახის ადამიანებს შემეცნებული აქვთ ის, რომ მათი ენა არის მეტაფორული ენა, ხოლო მეორეებმა ამის შესახებ არაფერი არ იციან. და გონიათ, რომ ის, რასაც ლაპარაკობენ, აი ეს მამა, რასაც ეუბნება შვილს, იჯერებს შვილ იმას, რომ სინამდვილეში ეს არის რეალობა, რასაც მიყვებიან. სინამდვილეში კირკეგორის აზრით ადამიანს აი უნარი არა აქვს, რომ უშუალოდ დაინახოს და სწდეს რეალობას. ამას აკეთებს მეტაფორების საშუალებით. და რა ტექსტსაც არ უნდა კითხულობდეთ, იქნება ეს თავად წმინდა წერილიც კირკეგორის მიხედვით არის მეტაფორული, იმიტომ რომ ჩვენ ენაზეა დაწერილი. ეს არის ჩვენი ენა. მაგრამ ხო არსებობს ხარისხებიც და თუ არ ვწდები, მას აქვს ეს აზრი, რომ რაც უფრო მეტად გაქვს შემეცნებული ის, რომ შენ მეტაფორაში იმყოფები, მით უფრო ზრუნავ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად დახვეწილი იყოს მეტაფორა. და ეს ერთის მხრივ რაღაც შეიძლება პესიმიზმის საგანი იყოს, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, პირიქით ალბათ ამაში უნდა დავინახოთ დიდი შვება და
ამ გაგებით ორი ადგილი შეიძლება გავიხსენოთ არა კირკეგორიდან, არამედ მისი ძმებიდან, ასე ვთქვათ, აზროვნებით თვალსაზრისით ვამბობ. ჯერ ეს ერთი, რომ ავიღოთ მაგალითად სახელმწიფო, პლატონის სახელმწიფო, ცენტრალური ადგილი სახელმწიფოში, მე7 წიგნი, როდესაც სოკრატე ასრულებს ამბავს გამოქვაბულის შესახებ. ხო? და იქ გამოქვაბულის შესახებ ამბავს, როდესაც სრულდება ეს ამბავი, სოკრატე ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ აი მე ახლა ხო ლაპარაკობდი ამ ყველაფერს და დამავიწყდა რომ თამაშობდი. რო ეს ყველაფერი რაც აღუწერე, სინამდვილეში თამაში იყო. და არ ყოფილა რეალობა. უცბა წარმოვიდგინე რომ ეს მართლა არსებობს, რაც ახლა გელაპარაკებ, მოსაუბრეს ეუბნება. და რადგანაც მე დამავიწყდა რომ ეს სინამდვილეში არის თამაში, მე ხმას აუწიე ძახის და მადლობა ღმერთსო ამატებს, რომ მე ახლა გამახსენდა უცბად რომ თამაშობდი. იმიტომ რომ ვინც ის რა დღეში აღმოჩნდებოდი, ვინც ახ შეიძლება გადამტერებულიყავით მე და შენ. იმიტომ რომ დავიჯერებდი იმას რომ ეს ჩემი ესე იგი რეალობა რომელიც მე გამოვთქვი აზროვნებით ეს სინამდვილეში არსებობს და თუ კი და მოვექცეოდი აი ამ იდეის ტყვეობაში. და მეორე ადგილი რაც მინდა გითხრათ, რაც გამახსენდა, ეს არის ძმებ კარამაზოვებში დოსტოევსკისთან, როდესაც ივან კარამაზოვი დაასრულებს ამბავს დიდი ინკვიზიტორის შესახებ, და იქ ამბობს, რომ ეს ესე იგი ტყვე მიდის, იესო ქრისტე მიდის, ხოლო ინკვიზიტორი რჩება და უცბად ალიოშა წამოხტება და ეუბნება, რომ და შენც რჩები ხო იმასთან ერთად, შენც კარამაზოვთან რჩები არა, ინკვიზიტორთან, და ნუ წამოიყვირებს ალიოშა და ივანს გაეცინება უცბად და ეუბნება კი, მაგრამ ხო არ დაგავიწყდა ალიოშა, რომ ეს არის უბრალოდ ამბავი, რომელიც შეთხზა კაცმა, რომელსაც ორი ლექსიც კი არ შეუთხზავს საერთოდ და ის სემინარიაც კი არ დაუმთავრებია. სინამდვილეში თამაშობდი ალიოშა, რა დაგემართა. არა და მიაქციეთ ყურადღება ორივე შემთხვევაში, პლატონთანაც და ესე იგი დოსტოევსკისთანაც, ეს არის ცენტრალური ადგილები, რითაც ჩვენ ვიცნობთ ამ ხალხს. ხო? და რითაც გვახსოვს. პირველ რიგში ნუ სამოგვიტივდება სოკრატეს პლატონთან ეს ამბავი გამოქვაბულის შესახებ, დოსტოევსკისთან კი ინკვიზიტორი. და სინამდვილეში ეს ხალხი თვითონ ხვდებოდა იმას, რომ თუ კი იდეამ მიგიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ აი წამოყვირებამდე და რაღაც ფანატიზმამდე გადაგიყვანა, უცბად უნდა გაახსენო და უნდა დაატანო თავს ძალა იმაში, რომ იმაზე რომ გაიხსენო, რომ ეს არის უბრალოდ თამაში, რომელსაც ეწევა აზროვნება. და ფიქრობ ეს არის თვითონ კირკეგორის ფილოსოფიის და ამ ადგილის განსაკუთრებით, როდესაც იგი საუბრობს ენის მეტაფორულობის შესახებ და იმ მაგალითს, ეს მაგალითი როდესაც მოყავს თუ როგორ დაჰყავს იოანე კლემაქსი, პატარა იოანე, მამამის სახლის ირგვლივ და ეუბნება ამ ყველაფრის შესახებ.